ვინა თქვა არ მოვაო დღეს დავიკარგე მოგესალმებით კარგად ვარ ჩემი ლიმნიანი წყალი სიცხე დღეს არავის არ გქონია საერთოდ უკეთესად ვარ კარტოფილი გადმომივიდა ვითომა ზივარ და ველოდები კარტოფილი დავიდი მოსახაშად ეს კარგა გავრეცხე ბუბკით აი ეს ჩოლები ჯურჭის ბუბკა მაქვს ამაგისოთ და კარგად ეცლება ხოლმე ჩალბობილ კარტოფილს და ელოდებიან თევზს და კარტოფილს ბავშვები ეხლა მე ჩამოველი შევჭამე თევზი უკვე ცოტა მომიპარე ძალიან მიყვარს აი ეს ამაქ აი კებილით არაფერი არ ამტკივა, გუშინ უფრო აი აქ დამძიმებული ვითქონდა. აა მეგონა რომ აი ტანსაცმელი მიჭერდა და აი ეს შვებოდი სულ და მე მეხვდი რომ თვითონ აი აქ ქონდა ეგეთი შეგრძნება და დღეს აღარაფერი არ მაქვს საერთოდ. რატო ავიყავი დღეს? დილას დილით ვერ მოახერხე ჩაწერა, იმიტომ რომ გამთენისა სადღაც ორისთვის მომზილე ცომი, იმიტომ რომ არ მეძინებოდა და დღეს ვიცოდი რომ პური გქონდა გამოსაცხობი. მერე ბუძელნიკი დავაყენე 4-ზე რომ ჩამეზილა, მერე დავაყენე 6-ის ნახევარზე რომ ჩამეზილა და სადღაც 7-ის ეკლა რაღაცები რომ ავდექი და დავწა პურის ცხობა. რა მაგარი იყო ცისი 7-ში, მარტოა მე დავფუცულობდი. პურის ცხობა რომ მოვჩი დინოს დაიწყო გაკვეთილები. ჩემი ტელეფონი თერთვება ხოლმე გაკვეთილებზე და ვერ გადავიღე მაგტო ვერაფერი. რაღაცა ნაწყვეტები გადავიღე, ოღონდ ეს იყო აი ის, რასაც ვაკეთებ, რომ გითხარით თუ თავიდან ბოლომდე განახერხეთ მეთქი საახალწრო რამე სუვენირს. და იმას მივაბი. დღეს რაღაც დეტალებს გავუკეთე და გაშრობა ვერ მოასწრო უბრალოდ. თორე დღეს ვე დავამთავრებდი და ვერ მოვასწარი მაგიტო ხა გამათხობელთან დევ და შრება. კარგად უნდა გაშიროს რომ მე მაგას უნდა წაუსვა წებო. ემულსია წებო თეთრი ჩვეულებრივი და რომ ფერულდება მერე. და მე მგონდა შეიღებოს და რომ გაშრება საღებავი ძალიან მალე შრება რამე წუთში. მე უკვე გაილაკება всё მზად არის. მაგას ალბათ ხვალე მოვასწრე. მე ცოტა ხნით იყო ინტერნეტის ხარვეზი. აი შუქის ხარვეზი იყო. აი ეს კაველ ბოლოში. მე ტელეფონი იყო და სატენი, მე ტელეფონი დავტოვე, დავტელე და ვიცოდი, აი ვიცოდი რომ ხალხი მომიკითხავდით და თავს გძნობდი რაღაცნაირად რომ ბევრი რომ ელოდებოდა და მე ვერ დავდე ვიდეო. ძალიან ბევრმა მომწერეთ და მადლობა ყველა ყურადღებისთვის და აი ნერვულად შენ ივრათავარ მე რა მამკლავს. დილას ნინოს გაკვეთილზე კიდე რა აი იმხელა გადავიხარხარე იმხელა რომ რა იყოს. ოღონდ თან ისე რომ კამერა ჩართული ჰქონდა და მიკროფონიც. ახსნა ჰქონდა ჩინაო ისაო ტრანსპორტზე იყო რაღაცა ლაპარაკი რა, ან ცოცხალ ტრანსპორტზე, ცხენზე, სულიერზე, აკლემზე, სპილოზე, ეგეთ რაღაცა და მატარებელი მანქანა და ეგეთ რაღაცებს იმას განიხილავდნენ, ანუ ცოცხალი ტრანსპორტები, სულიერი ტრანსპორტები და მექანიკურები და ნუ აბა ბავშვებო, ეს სადგი ნახავთ, ის სადგი ნახავთ, ეს სადგი ნახავთ, ჩამოთვალა მასწავლებელმა კითხვები დასვა და კითხვა იყო ესეთი. აბა ბავშვებო, სადგი ნახავთ აკლემი? სრული სიჩუმე. სრული სიჩუმე და ეს ჩემი ისა უნიჭიერესმა ხელი მოიგდებინა რა, იქნეს. ეხა გამიკვირე, კაც სად უნდა ხია აკლემი? რა არის ნინო? შედი ამოვიტანე ხა და ამოვარ. ხო და გამიკვირე ხა რა სიტყვის მეთქი ესა. აბა ნინო, ნინიკო გისმენო, მასწავლებელი შეეკითხა. აბა სად გინახია? რომელ ქალაქში გინახიაო? რომელ ქვეყანაში გინახია აკლემიო და ზოოპარკში მასწავლებელო? აი მე, აი ესე მომიუკარო ველოდებ მეც ბავშვს. აბა რა უნდა თქვა?
სადუნახი აქლენ არა ჯახა ზოოპარკიო და მართალი ხარ ნინო ზოოპარკში გინახიაო არ დაიბნა მასწავლებელს და ამანაც ყოფილმა კატიშა მიკროფონი და სტაჯდა რა რომ პასუხი გასცა ეს ქართულის დავალებები რო ჩათავდა გაკვეთილები და საერთოდ გაკვეთილები მე ველოდებოდი ზარს იქნებდა დარეკოს იმ ექიმა თქო დარეკა ჩემ და ბედა შეხვდა რუსი. Ну, ნახევარ ქართული, ნახევარ რუსული და დამირეკა მითხრა, ახობაძე ბარბარე, კი მეთქი ჩემი შვილია. თქვენაო გაიკეთეთო ტესტიო, დადებითი მოგივიდათო, ვიცი მეთქი. აა, ჩემები არიან თქო, ახობაძე, ნინო, ივანე და ბარბარე, მეთქი. აა, უი, რა კარგია, დარიკო აღარ მომიწევსო. ბარემო ერთად როგორ ახართო ესე ისე, კარგა გამოკითხა ამ ქალმან. გაუთიშე დავემშვიდობე, კარგად იყავი მეთქი. აი ტელეფონი დადებული არა მქონდა და სტრაფად კი რეაგირებენ რა. ძალიან სტრაფად. დარეკა, დავხედე იგივე, იმიტომ რომ იცოდას ჩავიწერე ნომერი თუ რაღაცა, დამირეკეო მე შეიძლება ვერო ვეღარ მოვახერხო, ძალიან გადატვირთულები ვარ. ავიღე ეს ქალია. გისმენთ მეთქი. ახობაძე იოანეო, დი ახლა უთხარი აი ესავა რო გელაპარაკე მეთქი და ნინოც ჩემია მეთქი და მე ვანანა ვარ მეთქი. აა უიო, კაიო, ხო კარგად აღარტო ხო მეთქი. დარეკა, გისმენთ მეთქი. ახობაძე ნინოო, კი მეთქი ახობაძე ნინოც, ან ის გათიშა ახლა დარეკა მესამეთ. ახობაძე ნინო მეთქი, კი ჩემი შვილია თქო. კი, როგორ არისო მეთქი, ერთადერთი ადამიანი რომელსაც სიმპტომები არ აქვს, მაგრამ კორონა აქვს. ოჯახში თქო. ჩივილები არ აქვს, არა მეთქი. არა და ეს ყველაფერი მანამდე უთხარ. დავდე იმ წუთას დარეკა, იმ წამს დარეკა, რა ხო სამჯერ დამირეკა, კიდე დარეკა. დიახ, გისმენთ მეთქი, მე ხო ვიცი უკვე და მეცინება და თან არ მინდა რომ გამეცინოს. მანანა მათიაშვილი, თქვენი შვილი რამდენი წლისაო? ეგევე მითხრა, რომ თქვენი შვილი ამიტომ ეგე პასუხოდი ჩემი შვილია ეგა მეთქი და. მანანა მათიაშვილი მეთქი 34 წლისა და თქვენაო? მე ვარ მეთქი, მე მირეკავთ მეთქი ისე და უი უი ისვინი ისვინი. ხო კარგად ახარ და? კი მეთქი, კარგად ახარ გათიშა. აღარადები ტელეფონს, რა ვიცი. იქნებდა რაღაცა გაახსენდეს მეთქი და აღარ დაულეკი. ეგ იყო და ეგ. ხო, ხოლების წამლები და რასაც სვათო გააგრძელეთო. ნინო, ადი მაღლა და ამოვალ ეხლავე. მაღლა ადი და ამოვალ. მიდი. ხო და დაგვინიშნა D ვიტამინიო თქვენს შენდალაშამაც დალიეთო და ბავშვებსაც დაალეინეთო. ბავშვებს 1000-იანიო, თქვენ 2000-იანიო. წავიდა მოიტანა ლაშა. იყიდა. ესე იგი, ჩვენი არის. აი როგორ აღიხსნა. აი რა შეიძლება რომ განახო. რა არის მოდი ხავალის. აი რა აღგახსენდა, ხა დევიტამინი ვინც იცის, კი. ნე. აი ეს რო იყოს ჩვენი სიტყვაზე, აი ხედავთ ეს არის ჩვენი. აი ეს ხოა ჩვენი. აი ეს არის ჩვენი. აი ეს არის ბავშვების. ეს კიდევაც დიდია. ესე იგი, ნინო, ნუ ჩვენ დავლიეთ. მე ვთხარი ნინო, საბამეთქი, მოდი აი ეს გამჭვირვალე როა თევზის ქონები ვითრო არის რაღაცა ყვითელი და ჯერ თვალები გავეს ეს როგორ უნდა გადავყლაპო და ეგევე გადაუშვა ნინოს პრობლემა არა ჰქონდა. ბარბარემაც დალია, იოანეს თვალები ახლაც დაჭრეტილია ისევ. ძლივს გადაყლაპა. ეს რაღაც ჯერ უნდა დავლიოდო დღეში ერთხელ და კიდე არა უშავდაო. იმხელები იყო. იმხელები რო რა იყოს. ეგეც კარგად არიან. წერა გაკვეთილის დროს ნინოს თვალები აუწითლდა და ვიფიქრე აე გარითქო ნინოსაც დაეწყო, მაგრამ გაუსინჯე არა ქონდა სიცხე და სადღაც 15 წუთში თვალებიც ჩაულებრივ ჩაუდგა. ლაშას каранტინი მოეხსნა. ანუ არც მატარებელია და აღარც გადამდები. დღეს არის ჩემი მერვე დღე
ტესტირებიდან და დაზუსტებიდან 4 შაბათი 5 შაბათი. არა, 3 შაბათს ვიყავ. მესამე. მაგრამ მე სიცხე მომცა 3 შაბათს. წინა 3 შაბათს საღამოთი, ესე იგი მე უკვე 3 შაბათს კაი კორონიანი ვიყავი. და სადღაც მე მოყვა ან ბარბარე იოანე და სადღაც ერთი კვირა გვიწევს ჩვენ ისე ასე каранტინობანა. არა, ისე რა კარგი არის ისე მართლა. რაღაცნაირად აი სხვანაირი გარემოა რა. აი მთელი დღე რო იყვნენ ხოლმე ან ბავშვები გასული, ან ლაშა არ იყო, ან ლაშა რომ მოვიდა და ისინი არ იყვნენ რაღაცა ძირითადად გვიწევდა ხოლმე საღამოთ ერთად ყოფნა, ერთად თავშეყრა ხოლმე და ყველა თავის საქმეს აკეთებდა ხოლმე რა და ეხლა საღამოთი უკვე ყველა მოცილები ვართ და დიდი ის არის ხოლმე ხუხუნი და დამიჭი გამიშვი რომლებიც იჩხუბებენ ხოლმე ისინი მალე იძინებენ ძირითადად ეგნინოზია ხოლმე იმიტომ რომ სულ ეგა ჩხიკინობს ხოლმე და რო უნდა დაიძინოს 10 ნახევარზე იძინებს 9 ნახევარზე და ცოტა მერე ეხლა იცის წინა სამი დღით ადრე ძალიან იყო ატეხილი, აი ძალიან იყო ატეხილი, რომ თავიც არ მქონდა, რომ ან მეჩხუბა, ან რამე მეთქვა, აი რომ ხმა მაღალს ოდნა ვიტყოდი, ვატყოდი, რომ თვალები და ის ტკიოდა, აი მაგრად ტკიოდა ის საღამო და ეგევე მეუთხარ წადი, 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 არა მაგ შენი თავი, არც ყვირილის, არც არაფრის, არც იმისამე, რომ ჩავიდე ბაღჭაში და ჯოხი ამოვიტანო მე. ეხლა მთელი დღე ყირაზე დგამა, რომ მოსაღამოვდება წყნარად ხარიცის, რომ დავაძინებ. და ეგრე არის იმასავით, მოლასავით. ეხა ჩამოველი აქ, ხო, გათოვლდა. როგორი ბედნიერი ვიყავი, რომ გამოველდა და ვინახე, ესე იგი, აი პირზე ღიმილი არა. არ როგორ უნდა ვთქვა ეგა? აი ვერც ვამბობ, ვერც ვიტყუები, რომ გეუკითხეთ, რომ თოლი მიყვარს მეთქი. თოლი ძალიან მიყვარს. სურათებში, პეიზაჟებში, ტელევიზორებში. აი ეგრე. ეგრე მიყვარს თოვლი. აი ეს მიყვარს გაუკვალავი ლამაზი თოვლი. მაგრამ აკრო თოვლია და ჭაპია და ციცივია და ჭუპია. აი მე ზამთარი არ არა. ზამთარი საჩემო არ არის. აი თებერვალი ხო ზამთარია. აი თებერვალი რო დაიწყება ხოლმე. აი თუნდაც პირველი თებერვალი რო გათენდება. როგორ მიყვარს, იცი რა ტორო, აი ეს თებერვალში უკვე ეტყობა ხოლმე ნენელა რაღაცა. აი თითქოს გარემოდან სუნს გრძნობ ხოლმე, რომ მოდის რევოლუციასავით მოდის ისა გაზაფხული. და ვიცი რომ აი თებერვლიდან უკვე მithumetes როგორ გრძელდება თებერვალი მარტი, აპრილის უსიცივეებია ხოლმე, მაგრამ აი თავს რო აჯერებ, რომ всё, გაზაფხულია რა. აი ეგეთ სიტუაცია მაგ გაზაფხული მიყვარს უზომოდ და შემოდგომა. ზამთარი და ზაფხული საჩემო არ არის. ამიტომ უნდა მქონდეს ახლა ორი საცხოვრებელი ორ ქვეყანაში. ზამთარში ვიყო სითბოში, სითბოში ვიყო ნუ ხომ ხვდით რა. თუმცა ზაფხულს მირჩენი ისევ ზამთარი, იმიტომ რომ ზაფხულში სიცხეს ვერ ვიტან. აი ზამთარში ხო შეგიძლია ჩაიცვა, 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 ჩაიცვა და მაინც გრილოდეს ვირჩენია ვიდრე ზაფხულში რომ იხდი, იხდი, იხდი და რო გცხელა. გასახდელი რო აღარაფერი გაქვს და მაინც აკცხელა. ეგ არის ცუდი. ეხლა მე უნდა აქ ორივე ფანჯარა გავაღო, იმიტომ რომ აქ გამწოვი არ ამაკ და პატარა ქვაბში დგა კარტოფილი ხა და რო დუხს ორთქლდება და აი შკაფებსაც დაეტყო და იბუნტ და ორთქლდა და ანუ ეგეთ რაღაცას რო ვაკეთებ ხოლმე, სულ ვაღებ ფანჯარას ორივეს პლუს კარებს, მაგრამ ეხა კარებს ვერ გავაღებ, რომ ლაშან თევზი შეანელა და სანდო არა ჩვენი პატარა კონტი შეიძლება შემოვიდეს, თუმცა იცის რომ მაგიდაზე არ უნდა ავიდეს, ეგ მკაცრად არის გაფრთხილებული და არც შემიჩნევია რომ აი მაგიდაზე სპეციალურად ღამე რაღაც დამიტოვია ოთახში, როცა ვარ ეხლა მე გარეთ ოთახში ვმძინავ და სპეციალურად დამიდია და იქ ჩემთან ამყავ ხოლმე. არა, აი როშია არ არსებობს, მაგიდის კი არ აიხედება. და კუდა რო იყოს, მაგიდიანა შეჭამდა. აი საერთოდ არ ერიდება, შეიძლება პირა გამოკართვას. ეგვერ გავზარდე. ეგვერ გავზარდე და ამან ისწავლა უკვე.
ესე იგი, როგორ აჭყვიტინებს ხოლმე? აი, როგორ ჭყვიტინა სათამაშო? რო გამოუშვებთ გარეთ რა, ხა სუსახში ხო არა ყავ უშვებთ, რომ უნდა მიეჩვიოს უკვე, რომ სუსახში არ გვეყოლება. ეს არის ახლა მონადირე, ახლა აი ქაზის და იმდო უყურებ. სადაც მე ვარ, ახლა მე რომ აღარ ჩამოვედი, კარეთან დადგა, კნავილი დაიწყო და გამოუშვეს თუ არა, ჩამოვიდა და აქ დაიწყო კნავილი, რომ შემომეშვა. თუმცა კუხნაში ამისი ადგილი არ არის, ეგ ვიცი, კუხნაში არ უშვებ. თუმცა მე არ მაწუხებს, იმიტომ რომ მე ბავშვობაში მყავდა ძალიან ბევრი კატები და იმის მიუხედავად, რომ დედაჩემ სუმეჩხუბებოდა, რომ არ ამეყვანა, არ მოფერებოდი, რომ ეშინოდა ადამიანს, იმიტომ კი არა, რომ ეჩაურებოდა, ეშინოდა ბეწვის, როგორც კიდე დედაჩემ თვალს მიეფარებოდა, შემეძლო მასთან ერთად დამეძინა ეხლაც. აი, რო გეხუტება, რო კრუტუნებს, არ ვიცი რა, შეიძლება ზოგმა თქვას, რომ აი კატა ვისაც არ უყვარს, მაგრამ კრუტუნის ხმა ღმერთ რა ხელა ის არის რელაქსაცია, ძალიან მიყვარს და შემეძლო მისი ნაპირალი მეჭამა. ოღონდ მართლა ხა შეიძლება თქვათ, მართლა ვერ არის ესაო და აი უბრალოდ შემსას ვამბობ რა. აი ეხლაც ანალოგიური სიტუაცია შემიძლია, მაგრამ ეხლა ხო ვიცი უკვე რომ არ შეიძლება. მაშინაც ვიცოდი რომ არ შეიძლებოდა, მაგრამ ეხლა ჩემშულებს უშლი. თუმცა აი რო უშლი არა იყვანო ხო, მე ხარ მე მინდა რომ ავიყვანო. მაშინი ამ ბეწვის არა, ამით უმეტეს რომ აკე ყოველ იმაზე ვაბანავებ და ირო გითხა ბეწვი გასდის მეთქი? არ გასდის, მაგრამ კატა ხო იცი, მაინც ასე თუ ისე რაღაცა ბეწვი გამოუვარდება და მაშინია მაინც თორე ჩემთვის პრობლემა არ წარმოადგენს, მაგრამ ვიცი რომ აი ესე ოფიციალურად კუხნაში მეტმეტეს დატო რაღაცა კუხნაში არ უშვებ. იმიტომ რომ იმიტომ რომ ეგია. თუმცა ახლა აქ არის სადღაცას დაპოტიალო და სადაც მე ვარ იქ უნდა რომ იყოს. აი რო შეხედავთ ხოლმე მაღლა ოთახში და თუ შემოუშვებთ ხოლმე არც ერთთან არ მიო ამოა ჩემთან კალთაში დაიძინებს. ისინია წვაწვალე, აი რო ზინავ ხოლმე რაღაცა ფეხს გამოუშლიან, ხელს გამოუშლიან, ხელს ეგ არ უყვარს, რომ ძინა უნდა ეძინოს ოფიციალურად და ჩემთან ეგეც ძინა ხოლმე. ძალიან ბევრს, აი ეხლაც ბევრს რა ვიდეო რატო არ დადე და თავს ვერ ვაპატიებდი, რომ ეს ვიდეო არ დაბედო. დღეს იქნებოდა, მართლა გამიცდებოდა ეგრე და ეხლა რადგანაც არაფერს არ ვაკეთებდი და თან კარტოფილი დავთქვი, სანამ ამოგდება მეთქი, დავაკეთე. აი სანამ ვიდეოს დავდებ, რაც მე დღეს დავამატე იმ სუვენირისას, განახებთ იმ მასას, რითიც გავაკეთე. ცოტა დარჩა. შეგიძლიათ ეს მასა აი მე დაწურულებით არის ყველაფერს, არც დავაჩქარებ კადრს იმ ვიდეოში, რომ ადვილად აღიქვათ რის როგორ კეთდება და ვისაც სურვილი აქვს და გააკეთოს არა მარტო ისეთი ნებისმიერი სუვენირიდან ამის გაკეთება შეუძლია. და მაგით უარავაჩქარე კადრს, მაგრამ ეს ცოტა დამრჩა და მინდა განახოთ. ანუ ეს ხრა არის ახლა. ეს არის ის კვერცხის ლატოკები, რაშიც მაღაზიაში კვერცხი დევ. ეგ არის წყალში ჩავალბე, მე ბლენდერში ჩავყარე ცოტა, რომ ბლენდერმა დაძრას და წყალსაც ვამატებდი, ყველაფერი კარგად ჩანს. აურიე, მე გადავიტანე თუშფაგანში, კარგად გავწურე და მე უქენი ჩვეულებრივი კრახმალი ფქვილისგან გაკეთებული და სისქეც ჩანს, როგორი უყავი და რა ქვია იმას რაოდენობას ნუ მკითხავთ, იმიტომ რომ არ ვიცი მე თვითონ თვალი ზომით ვაკეთებ ხოლმე ყველაფერს. აი შეხედეთ, აი როგორც პლასტელი. ეს უნდა იყოს კარგად დაბლენდერებული, კარგად გაწურული და მე ეს კრახმალში უნდა, აი ესე როგორც აურიე, ეგეც ჩანს. აი ანუ ეს ახლა რომ დავდომე ფეჭთან, აი ესევე გაშრება. ეხლა არის აქ მუქი ფერი, მაგრამ რო შრება ღიავდება, იმიტომ არის მუქი, რომ ქაღალდია და სველია. ცოტა რო შეშრება, ამას უნდა ხოლმე მე ხელით დამუშავება, რომ აი ნახე როგორ წორდება და სუპრიალდება, აი ეხლა კიდე არ აღიქმება. და ესე ნებისმიერ ადგილას შეგიძლიათ შეინახოთ სუფთა საჭმის იმაში მაქვს შენახო, იმიტომ ეს არის სუფთა. სუფთა ის მაქვს კვერცხის ისინი, აი კვერცხს ჩაღვრილი და გამხმარი ისინი არ მიხმარი, იმიტომ რომ სუნი აქვს ეგეთ რაღაცებს და
თან ხელში ხომ და გული მიგდიოდეს გააკეთო და ოღონდ ერთი რაღაცა როცა კრახმალით აკეთებ გააკეთებ თამას ოდესმე რომ გააკეთებ თამას მაქსიმუმ ერთი ღამე შეინახოთ მაცივარში იმიტომ რომ კრახმალი მჟავდება მაგრამ თუ აი ყველაფერს გააკეთებ და კრახმალის მაგივრად უზავთ პევია წებოს ემულსია წებოს იგივეს და თვალის ზომით მიხვდებით რამდენი უნდა რამდენი არა აი შეგიძლიათ რამდენი ხანიც გინდათ შეინახოთ იმას არაფერი არ მოუმარ ეხლა ეს შევდო მაცივარში რომ ხვალიბას თუ პატარა დეტალები ექნება გასაკეთებელი ამით დავამთავრო აი ეს ხელიც ძალიან ადვილად ებანება აი ძალიან ადვილად ჩვეულებრივი არც საპონი არ გინდა ქვილია და ქაღალდია და პატარა ბავშვებისთვისაც არ არის ისა არ იმას იზავს რა ხელებს არ გაუფუჭეს რა აი ხوარი თიხაზე და რაღაცა რომ აშროს მე თვითონ მიშრობს ხოლმე როცა თიხაზე ვმუშაობ ხოლმე და ეხა მინდა მინდოდა რომ მეყიდა პოლიმერული თიხა ფერადები პროფესიული იმით რომ გამეკეთებინა თვისამაგრები სხვადასხვა აქსესუარები და რაღაცეები ჩემ ჯგუფელი აკეთებს მაგებს და მითხრა სადაც ყიდულობდა მაგ ყველაფერს იმიტომ რომ იცით რამდენი ხანია მინდა და ვერ მივახწია იქამდე და მითხრა რომ იყო მარჯანიშვილზე ძალიან ბევრი ფერი თუმცა კიდობანშიც ვნახე ვაგზალზეც ვნახე მაგრამ იქ უფრო ფართო არჩევანიაო და აი ვერ მიველი იქამდე რომ აუცილებლად უნდა ისაქნა ეხლა ამ ზამთარს აღარა მგონია მაგრამ აი გაზაფხულზე ბარებ გაზაფხულის ფერებით რომ გავაკეთო რამე ძალიან მინდა და ნახო ნახოთ. მოკლედ ეს შემოკარგებო. ეხლა გავაღებ ფანჯარას, თორე აშკარად დაიორთქრა და ავალ მაღლა სანამ 19 კაცი გამოვა და დამიძახებს. იმიტომ რომ ესე კიდე ვიდეოს ჩაწერა, რომ იქიდან გეძახიან აქ კიდე გაიხო. გოგო, და მოკიდი, ჩემოლამო. ჩემი კასტუმი აქ ვიდეო. გავიხადე რომ ვიდეოში მეთქი, სულ ამით რომ დავდივარ. ბაბაჯანას ავით მეთქი და ხვალამდე დაგემშვიდობებით აუცილებლად ის ვიდეო სავარაუდოდ კი არა ყველა ვარიანტი უკვე ხვალე უნდა მოესწროს იმიტომ რომ მარტო გაშრობაღა აკლია იმას და დანარჩენი უკვე შეღებვა და ლაკი უკვე ძალიან ეს არის სტრაფაჩრება ლაკს სუნი აქვს ხოლმე მაგრამ სუნი მე ხელს არ მიშლის რომ ვიდეო გადაუყო და დავდო მე რეკარე თვითონ ერთი 4-5 დღე სანამ სუნი გაუვა. აი ასე. ბოდიშით რომ დილანდელი ვიდეო მოვიტყუე ასე თქვა თუ გავაცდინე, შატალო გავაკეთე დღეს. და დაგემშვიდობებით მომავალ ვიდეომდე. მადლობა ყველაფრისთვის და მადლობა აი ამ ხელა სიტყვისთვის, ამ ხელა სიტყვისთვის. მართლა არ ველოდი. ჯართელობის ფასი არაფერი არ ყოფილა ხნეთი ყავით მაგრათი ყავით და რა ვიცი ყველაფერი კარგად იქნება კარგად